ამ სამყაროში ყველაფერს ხო აქვს საპირწონე რაღაცები, ხო? მე მაინტერესებს აი FOMO-ს საპირწონე რა არის. FOMO ხო იცით რა არის? Fear of missing out. მაგალითი რომ მოგიყვანოთ, ვიტყოდი რომ ყველა რო უყურებს One Piece დაუშვათ ანიმე სამყაროში, აი მე მკიდია. მე გადავწყვიტე რომ ამ ცხოვრებას ისე განვლი, რომ One Piece არ ვუყურებ და მშვიდად ვარ, კომფორტულად ვარ, არ მადარდებს უბრალოდ. აი იგივე შემიძლია ვთქვა ლაბუბუროები, აი რაღაც ყლეობა სათამაშოები როა მოკლედ, ჩემთვის პირადად. ვისაც ძალიან გვყვართ, უყვარდეთ, არაა პრობლემა, ხო და აი მაგას რა ქვია, რომ რაღაცაზე რო გიждდება ხალხი ყველა რომ ჭკუაზე არ არიან და შენ ამ დროს რო ნერვი არ გიტოყდება. არ ვიცი რა ქვია. ბედნიერება? მოკლედ ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე, უბრალოდ ბედნიერება ვერ ერქმევა და ასე რომ თავის სახელი მოვუფიქრე. ბედნიერება, რადგან არ ნერვიულობ, რომ რაღაცას ტოვებ. Happiness of not missing out. HONMO. რა ვიცი, თუ რამე უკეთეს სახელს თქვენ მოიფიქრებთ, გამიზიარეთ კომენტარებში.